Erdo scola liceumi quirike. Scola și stauleba mimdinareops tanamedrove aprobirebuli metodit. Eronuli sastavlo gegmit gatvalis cinebuli sagnebis garda, mosavlebi damatebit stavloben. Orutsxo enas, inglisurs da rusuls. Sainformatsio tehnologiebs, khatrul shemokmedebas, kartul tsekvas, khalkhur simgherebsa da sagaloblebs. Chadraks, mitqvelebas. Pirvelidan meekse klasis chatulit mosavleebi uzrunvelqopilni arian orjeradi kvebit. Sastavlo protsesis dasrulebis shemdeg mosavleebi pedagogis metvalqureobit amzadeben davalebebs. Misamarti, Aleksandre Qazbegis 47. Damatebiti informatsiistvis dareket nomerze 551 63 30 00. Skola liceumi Quirike. Momavlis sakartvelostvis. Მოგესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებო. ესაა გადაცემა მომავალი თაობა. მე სოფო მამინაშვილი ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა გარდატეხის ასაკი. ჩვენი სტუმრები არიან სოფო ცუხიშვილი, ნათია ხუციშვილი, თათია გერგედევა და ცოტნე გვასალია. მოგესალმებით ბავშვებო. Რა არის გარდატეხის ასაკი? მოგეხსენებათ ბავშვობის შემდეგ მოწიფულობა იწყება. იცვლება ადამიანი, მისი შეხედულებები. Ბავშვი უკვე პიროვნებად ყალიბდება. ზოგი გულჩათხრობილი ხდება, ზოგი ამაყი. ანუ ერთ სიტყვით რომ ვთქვათ, ხდება გარდატეხა მის თვისებებში. ახლა მინდა გითხოთ თქვენ ბავშვებო, სოფო, რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთან, თქვენთვის ხალხთან ურთიერთობა ამ პერიოდში და რას ფიქრობთ ზოგადად გარდატეხის ასაკზე? მოგესალმებით პირველ რიგში. ზოგადად ეს თემა, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრებთ, არის საკმაოდ აქტუალური. აქტუალური იმდენად, რამდენადაც ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგება ეს ასაკი და ყველა ინდივიდუალურად აღიქვამს ამ ასაკს. Როგორც ვიცით, 12-13 წლიდან იწყება გარდატეხის ასაკი. ბავშვი, ესე ვთქვათ, რაღაცა ტოვებს ბავშვობის წლებს და ხდება მოზარდი. მის ცნობიერებაში ხდება გარდატეხა, თუნდაც ვიზუალურად იგი სხვანაირად ხდება, ყალიბდება უფრო და რა თქმა უნდა, ამას აღიქვამს ზოგი სხვანაირად, ზოგი კარგად, ზოგი ცუდად. ჩემთვის პირადად საკმაოდ ადვილი გადასატანი იყო, ასე ვთქვათ, ეს ასაკი გამომდინარე იქედან, რომ 20 წლის ვარ დღეს და გავლენა მაქვს ეს პერიოდი. ესე ვთქვათ, რომ მახსენდება, არავითარი პრობლემა მქონია. პირიქით, იმ დროს ვიყავ ყველაზე აქტიური და ალბათ მშობლების რაღაცა ზეგავლენითაც იყო ეს, დავდიოდი სიმღერაზე, ცეკვაზე, მქონდა უამრავი გაკვეთილი მოსამზადებელი და რაღაცა არ მეცარა იმისთვის, რომ ყოფილიყავ გაღიზიანებული და ასე შემდეგ. და თან მიწევდა ძალიან ბევრ ადამიანთან ურთიერთობა და ეს მეხმარებოდა ალბათ იმაში, რომ ყოფილიყავი კარგად. ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ამ პერიოდში იყო ინტეგრირებული საზოგადოებასთან და გაგაჩნდეს ძალიან ბევრი ადამიანი გვერდით, რომელსაც გაუძლიათ რაღაცა შენს პრობლემებს. ანუ ხალხთან კონტაქტი. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ პერიოდში ადამიანი იწყებს რაღაცა ჩაკეტვას, საკუთარ თავში ხდება გულჩათხრობილი და საზოგადოებასთან ურთიერთობა არის ძალიან კარგი გამოსავალი. ნათია, შენ რას მეტყვი? როგორი ურთიერთობა გქონდა თანატოლებთან? რომ თქვა, რომ რაღაც ესეთი გამოკვეთილად სხვანაირი ვიყავი გარდატეხის ასაკში, ასე არ იყო ნამდვილად. იმიტომ რომ რთულ ბავშვებად მიიჩნევიან ხო ძირითადად ის ბავშვები, რომლებიც ამ ეტაპზე იმყოფებიან. რთულ ბავშვად ყოველთვის მივიჩნევდი და განსხვავებული წინა ნათიასგან არ ყოფილა რამდენად. თუმცა თანატოლებთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, მეგობრებთან ურთიერთობა აბსოლუტურად ჩვეული გზით მიდიოდა და დავეთანხმები სოფოს იმაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად ბევრ ადამიანთან გაქვს ამ პერიოდში ურთიერთობა. სწორედ რადიო სტუდიაში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში მე და სოფო ერთად ვიყავით, ანუ წრეები, რაღაცა ეს ყველაფერი არ იყო ჩვენთვის უცხო და ამდენად ადვილია გადალახვა ამ ეტაპისა. კი, რა თქმა უნდა, მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში გამოწვევა არის ხოლმე ის, რომ ადამიანს აქვს მიდრეკილება, რაღაცა ფეთქებადი ხდება, გაღიზიანებულია უფრო მეტად და რაღაც გულჩათხრობილი ხდება. და ეს გარემო ფაქტორები, როცა მას არ აქვს სოციუმთან ურთიერთობა, ძალიან მოქმედებს ამ ყველაფრის პროვოცირებისთვის, როცა სახლში ხარ ჩაკეტილი, შესაბამისად უფრო მეტად კარგავს სურვილს იმისას, რომ გახვიდე გარეთ და ვიღაცას რაღაც მოუყვე შენ შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრების მხრიდანაც მხარდაჭერა,
arunda iqos bavshi zedmetat shezghutuli da sakutar tav azrebs am etapze arunda akhovden mshoblebi shvilebs imitom rom sakutari azrovneba uqalibdeba am etapze bavshs amdenad mishnelovania rom tliana tavisi gadazqvatilebebit იმოქმედო სამ ეტაპზე. თუმცა რაც მთავარი რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, უფრო თავს ეს გარდატეხის ასაკი, ეს პრობლემები ზოგადად კონკრეტულად ამ ასაკიდან არ იწყება, როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს მას ოჯახთან და გარემოსთან და ასე შემდეგ. გაცილებით უფრო პატარა ასაკიდან იწყება და რაც მთავარია, მე ამ ეტაპზე უკვე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია მშობლების თანადგომა, რა თქმა უნდა. Na tatia rasmet rogori problemebi kkonda problemebi kkonda saertot stavlashi da mastavlobtan mastavlobtan am periodshi ar mkonia me problemebi ratgan ar viqavi ara var iseti adamian ro ragatsa zan bev ragatsaze ugriziandebas qovltvis მშობლები მომშვიდებდნენ, იყვნენ ჩემ გვერდში და ამ პერიოდში მთავარი ბავშვისთვის ის არის, რომ მშობელი დაუდგეს გვერდში ბავშვს, რადგან გარდატეხის ასაკის. როდესაც არის ბავშვი გარდატეხის ასაკში, ამ პერიოდში მას უყალიბდება თავისი ხასიათი, როგორი იქნება მომავალში და მოახერხებს თუ არა საზოგადოებასთან ურთიერთობას. ამიტომაც მშობლები უნდა დაუდგეს ყველა ბავშვს გვერდში და დღესდღეობით პრობლემა მშობლებში ის არის, რომ ძალიან ბევრი მშობელი ვერ უგებს თავის შვილს ამ პერიოდში. მასწავლებლებთან ზოგადად როგორი მასწავლებლებთან ნორმალური ურთიერთობა მქონდა, რადგან მასწავლებლებმაც იციან ეს რა პერიოდია, რადგან მათაც აქვთ ეს გადალახული და ამის გამო ისინი უმამშვიდებდნენ, რაღაცა არ იყო ისეთი ის, რომ მათ არ დავემშვიდებინე და არ მოვესიყვარულებინე, ესე ვთქვათ. ცოტნე, როგორ ფიქრობ, მშობლებს რა როლი აქვთ გარდატეხის ასაკში ბავშვის ცხოვრებაში? ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი როლი აქვთ მშობლებს. მშობლებზე არის დამოკიდებული, ასე ვთქვათ, ბავშვის აღზრდა თუ როგორ გაივლის ამ წლებს და შემდეგ როგორ ჩამოყალიბდება უკვე სრულყოფილ მოქალაქედ. ჩემი აზრით, მშობლებმა არ უნდა შეზღუდონ ბავშვი, არ უნდა ჩაკეტონ გარკვეულ ჩარჩოებში. უნდა მისცენ ბავშვს თავისუფლება, მაგრამ ეს თავისუფლება უნდა იყოს გარკვეული კონტროლის ფარგლებში. ან რა შეგიძლია მითხრა სოფო, როგორაზე ღიზიანდებოდი უფრო მეტად ამ ასაკში და რაში გამოიხატებოდა ეს გაღიზიანება? ცირა, მე ესე ვთქვათ, საკმაოდ კარგად გადავლახე ეს პერიოდი და მქონია ეს მომენტი, რომ რაღაცა ისეთი გაღიზიანებული და დაძაბული ყოფილიყავი მუდამ. ერთადერთი უბრალოდ წეღანაც ვთქვი, რომ ვიყავი ძალიან აქტიური თქვა ამ პერიოდში და მახსოვს სახლში მისულს ვღიზიანდებოდი იმაზე, რომ ვიყავი დაღლილი და რაღაცა არ მქონდა ბევრი დრო, თუნდაც თანატოლებთან საუთიერთოდ, თორემ რაღაც ისეთი არაფერი არ ყოფილიყო. ზოგადად ვიტყვი, რომ ამ დროს ხდება ძალიან ხშირად ჩაკეტვა საკუთარ თავში და უჩნდებათ ხოლმე ბავშვებს რაღაცა კომპლექსი, რაღაცის მიმართ პროტესტი და რაღაცა ღიზიანდებიან ხოლმე ხშირად ამის გამო. თან წეღა მშობლებზე ვსაუბრობდით და მშობლები მართლაც უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობენ ამ პერიოდში და თუნდაც ის, რომ მშობლები აძლევენ ამ დროს შენიშნას ბავშვს, რაღაცა რჩევებს, ეს არის ბავშვისთვის გამაღიზიანებელი ამ პერიოდში. ამიტომ მშობლებმა უნდა შეფუთონ, ასე ვთქვათ, ის რჩევები, ის რაღაცა შენიშნები, რომლებიც აქვთ, რომ მიაწოდონ ბავშვს ისე, რომ ისინი არ გააღიზიანონ. ძალიან ხშირად რაღაცა შენიშნები და ცუდი დამოკიდებულება აღიზიანებთ ხოლმე ამ დროს. თუმცა მე არ ვყოფილა ეგეთი რაღაცა ყოველთვის ისეთ გახსნილი და კომუნიკაბელური ვარ ყოველთვის და ეს თვისება მეხმარებოდა იმაში, რომ ყოფილიყავი რაღაცა კარგად და მეგზნო თავი რაღაცა დაძაბულა და გაღიზიანებულა. კი, შვიდი იყო, საკმაოდ ოჯახის წევრებიც მეთანხმებიან ამაში და არანაირი პრობლემა არ მქონია მე პირადად. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით.
სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. Შენ რა სიტყვი მათია, როგორ უფრო ღიზიანდებოდი, რა უფრო ღიზიანდებოდი და რას გამოიხატებოდა უფრო მეტად? გაღიზიანებით არ ვიცი, არ მახსენდება ასე კონკრეტულად რა ზოგიზიანა. ერთია გვიცი, რომ ენერგია მქონდა ძალიან მოჯარებული. Da, zogadat, vezi, rom, dat genul, rom, mama sa și pola zemlei, dar tavarii are să-mi șem tova și eu, care am imartul, lebit, cava, es energia, rogor gamo, i renem, rogor ta ehmar, bam șoberli, am imartul, lebit, cava, des, es energia, bau și se zogi, am as, harceau, si ghivet, rebs, sopo, maxena, ce, cu asimgara, da, se traga, ce, da, zogi, cu cea și cu mașii, vegați, lanzvo, și da, vegați, ce mașii. Am de nadarom, holod, mșoberli, hla, talian, as moțcruz institut, iată cum, de talian, actualul, iată, grevan, del trans. Ქვეყანაში და ვიცი ძალიან ბევრი ბავში, რომელიც მთლიანად არის ჩართული ამ ეკლესიურ ცხოვრებაში და რაღაცა არიან აკონტროლებენ საკუთარ თავს, იციან სად როგორ მოიქცნენ. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია უფროსი თაობის თანადგომა ამ ეტაპზე. მე ასე ვფიქრობ. Ცოტნე, შეგიძლია მითხრა, როგორ ფიქრობთ, საჭიროა თუ არა ამ პერიოდში ფსიქოლოგის დახმარება? ჩემი აზრით არ საჭიროებს ფსიქოლოგის დახმარებას, რადგანაც ჩემი აზრით მშობლები, მეგობრები, თავი მხარდამჭერები არიან. აი საქართველოს არის ამ ძალიან გამორჩეული ქვეყანა, იმიტომ რომ ფსიქოლოგიის ინსტიტუტი რატომ არ არისო დღეს ძალიან ისეთი შემოსავლიანი საქმე, რატომ არ არის ფსიქოლოგობა თანამედროვე საქართველოში, იმიტომ რომ არის ძალიან ისეთი ქვეყანა, სადაც ძალიან წინ არის წამოწეული ეს მეგობრობა, იგივე მოძღვრის ინსტიტუტი ვახსენეთ, იგივე ეს მშობლებთან ურთიერთობა და ბევრი ადამიანია ჩვენს გარშემო. ისეთი, ვისაც შეგვიძლია ხო ჩვენი ემოციები გავუზიაროთ და დაველაპარაკოთ და მხარდაჭერის იმედი ვისგანაც გვაქვს, რაც მთავარია და ამდენად ფსიქოლოგი, არ ვიცი, ალბათ უკიდურეს შემთხვევებში ესეც არის საჭირო. თუმცა მე ვიცი, რომ სკოლებში არის ფსიქოლოგის კაბინეტები. თუმცა ფსიქოლოგი, იცი რა, როცა ბავშვია ეს გაღიზიანებული მუდმივად და შაბათი ცდილობ ამ რაღაცით დაეხმარო და მე უჩევდო იქნებ ფსიქოლოგთან რაღაც ვიზიტი, შეიძლება ამან გამოიწვიოს პირიქით უფრო დიდი გაღიზიანება და მე ვფიქრობ ფსიქოლოგი ამ მხრივ ხარში შეიძლება დაუდგეს მშობელს. ჩემი აზრით ყველაზე კომპეტენტური ადამიანი არის ამ პერიოდში, ყველაზე კარგად ითვის რა უნდა ბავშვს და მის ფსიქოლოგიას ჩაწვდეს. აქედან გამომდინარე შეიძლება შაბელი მივიდეს მასთან და მიიღოს მისგან რაღაც რჩევები და შემდგომში უკვე დაეხმარება ბავშვთან ურთიერთობისას. თორემ ბავშვის მიყვანა ფსიქოლოგთან შეიძლება მისთვის იყოს ცოტა ისეთი ცუდი მომენტი, უხერხული მომენტი და რაღაცა, ხო, მაგრამ თუ მივადა, ანუ რაღაცა მოხდება, მოჩახოთ და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და პირიქით კარგი იქნება რატომაც არის. მე ძალიან ბევრი ადამიანი გამიგია, რომ მშობლებს მიყავთ ბავშვი ფსიქოლოგთან, მაგრამ ფსიქოლოგი ჩემი აზრით არ არის საჭირო, იმიტომ რომ ყველა მშობელს აქვს ეს პერიოდი განვლილი და თავიანთი გამოცდილების მიზნით უნდა დაეხმარონ თავიანთ შვილებს. Da, bolos minda kitkhot, rogor unda moviktset, rom bavsh gauadildes am periodis gadatana da ras urchedit mshoblebs, rogor daeghmaron shul sam periodis gadatanashi. Ჩვენ ჩემი აზრით მშობლებმა ისეთი რამით უნდა დააკავონ თავიანთი შვილი, რომ მისი გაღიზიანება არ გამოიწვიოს და ამავე დროს იყოს იმ ბავშვისთვის ძალიან სასიამოვნო და კარგი, რომ იმ საქმით დაინტერესდეს, რასაც აკეთებს და არ გაუძნელდეს ამ პერიოდის გადატანა. ჩემი აზრით მაქსიმალურად რაც შეიძლება უფრო ხშირად უნდა ატარონ შვილი ეკლესიაში მოძღვართან, რაც ძალიან კარგია და დაეხმარება ბავშვს სულიერ აღზრდაში. ასევე სპორტული დატვირთვაც ძალიან კარგი იქნება ამ პერიოდში. რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა მოაშორონ ბავშვი ქუჩას. ჩემი აზრით ესეთი. ნათია, თუმცა მიმაჩნია, რომ ეს უნდა მოხდეს იმ დოზით, რა დოზითაც ეს სურს ბავშვს. არ მისმის და არ ვუჭერ მხარს ძალით ეკლესიაში მიყვანას, ძალით 10 წრეზე ტარებას ბავშვსა, შეიძლება ერთი საქმე უყვარდეს იმ ბავშვს და მთელი სულდაგული იმ ერთ საქმეში ჩადოს და იმ ერთ წრეზე რომ ატაროთ, ბევრად უფრო სასარგებლო იყოს მეტის, ვიდრე რაღაცა თავგზაუბნიოთ და 1000-ს განვატაროთ ერთდროულად.
და ეკლესიაში რაც შეეხება, მე მგონია რომ შობელმა პირველ რიგში საკუთარი ქცევი თუნდა მისცეს მაგალითი იმის, რომ ბავშვს მოუნდეს ეკლესიაში სიარული და არა მიიყვანოს. მე ბევრჯერ მსმენია რომ ბავშვი მიყავთ საზიარებლად და თვითონ არ ეზიარებიან. არ არის ახლა ვინმეს გაკითხვა, რა თქმა უნდა. Lamazi და კარგი, მაგრამ ჩემი აზრით მაგალითის მიცემა არის ყველაზე უფრო ისეთი კარგი თანადგომა, ყველაზე უფრო დიდი თანადგომა ბავშვისთვის ამ შემთხვევაში. Mă tocmai de ძალიან დიდი როლს თამაშობს ეკლესია, ასევე მე ვუჩევდი რომ მეტი დიპლომატია ბავშვებთან, არა რაღაცა აკრძალვები, მაგიდაზე რაღაცა მუშტის დატყმა და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა დაელაპარაკონ ამ დროს ბავშვს, აუხსნან ის რა არის კარგი და ცუდი და მაქსიმალურად შეეცადონ რომ არ დაკარგონ ბავშვთან ურთიერთობა. Თუ ბავშვი მას არ ენდობა მშობელს, იმ შემთხვევაში მათთან ასე ვთქვათ კონტაქტი შეწყდება და თან ბევრი აკრძალვა არ არის საჭირო. Მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ძალიან ცუდი რაღაცებს გააკეთოს ბავშვმა, საჭიროა რაღაცებზე თვალი დახუჭო მშობელმა, ამ დროს გაუგო რაღაცნაირად ბავშვს და არ შეაშინო შენი რაღაცა აგრესიით, თორემ მერე უფრო რთული გახდება მასთან ურთიერთობა. ამიტომ რაღაცა წყნარად, თბილად საუბარი და რაღაცა ისეთი ურთიერთობა ჩემი აზრით უფრო შედეგიან იქნება. მშობელი დაეხმაროს. კი, რა თქმა უნდა. Და მართი მინდა დავამატორო, როდესაც მშობელი რაღაცას უშლის, რომ ეს არ გააკეთო, ანიქ არ წახვიდე, პირიქით ბავშვი იმას აკეთებს, რასაც მშობელი არისურვებს. და განსაკუთრებით ყურადღება და მეტი სითბოს სჭირდებათ ბიჭებს, რადგან ბიჭები ძალიან რთულად გადალახავენ ამ პერიოდს და ძალიან აგრესიულები არიან მის მიმართ. Მადლობთ ბავშვთა მომბრძანებისთვის. ეს იყო გადაცემა მომავალი თაობა. Კარგად ბრძანდებოდეთ. Ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551 63 30 00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.